საქართველოზე შესაძლოა ავღანეთიდან წამოსულმა ნატოს ტვირთებმა გაიაროს კავკასია და ცენტრალური აზია, ჩდილო ატლანტიკური ალიანსის ტვირთების, ეგრეთ წოდებულ ჩდილოეთის ნაკადშია ჩართული, რაც შეერთებულ შტატებს ყოველთვიურად $100 მილიონი უჯდება. საქართველოში უკვე მსჯელობენ აისაფის ოპერაციის დასრულების შემდეგ 2014 წლისთვის გარკვეული აღჭურვილობის მიღებაზე, თუმცა არავინ საუბრობს იმაზე, თუ რა კონკრეტულ დივიდენდს მიიღებს ქვეყანა ნატოს ტვირთების ტრანზიტის სანაცვლოდ. საქართველოს შესაძლოა აისაფის ოპერაციაში მონაწილე ქვეყნების არმიების გარკვეული აღჭურვილობა მიიღოს. უკვე გადაწყვეტილია, რომ ცენტრალური აზიის რამდენიმე ქვეყანა სამხედრო დახმარებას აისაფის ოპერაციის დასრულების შემდეგ ტრანზიტის გასამრჯელოდ მიიღებს. საქართველოსაც შეხვდება გარკვეულად თავისი წილი ამ აისაფის ქონებისგან, რომელიც დღეს იქ იმყოფება. ქონების გამოტანა და დაბრუნება ბაზებზე იქნება ნაკლებად ხარეთიანი, ვიდრე საკუთარ მეკავშირებს გადასცე ეს უკვე მეტნაკლებად ამორტიზირებული ქონება. აისაფი და საქართველოს მონაწილეობა ავღანეთის მისიაში იყო მსჯელობის ძირითადი საგანი ივნისის ბოლოს ამერიკის შეერთებული შტატების პენტაგონის ყოფილი შეფის დონალდ რამსფელდის საქართველოში ვიზიტისას. ნატოს გენერალურმა მდივანმა ჯერ კიდევ 5 ივნისს განაცხადა, რომ აისაფში მონაწილე ქვეყნებს შესაძლებლობა მიეცემათ სამხედრო ტვირთები ავღანეთიდან ცენტრალური აზიისა და კავკასიის გავლით, ეგრეთ წოდებულ ჩრდილოეთ მარშრუტს შეუერთოს და ევროპაში გადაზიდოს. ამ მოლაპარაკებების შედეგად აისაფის მონაწილეებმა გვერდია უარის პაკისტანს, რომელმაც ნატოს საჰაერო შეტევის შედეგად 24 მესაზღვრის დაღუპვის გამო კოალიციას გზები ჩაუკეტა. რა თქმა უნდა, თვითონ ნატოს ინტერესებს და საქართველოში და სამხრეთ კავკასიის რეგიონში ხელს შეუწყობს თვითონ საქართველოში სტაბილურობის ჩამოყალიბებას და ალბათ რუსეთიც იძულებული იქნება გარკვეულწილად გაითვალისწინოს ახალი არსებული გეოპოლიტიკური ვითარება. მკვლევარი საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში გიორგი ანთაძე თვლის, რომ ნატოს ტვირთების სრულად გატარება ამ ეტაპზე საკმაოდ რთულია, რადგან სათანადო ინფრასტრუქტურა ჯერ ჩამოუყალიბებელია. ბუნებრივი უნდა გაიზარდოს ყველა შესაძლებლობას ტრანზიტის, იქნება ეს აეროპორტები, იქნება ეს თუნარკინგზა თუ რა ნებისმიერი საშუალება რაც იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ ხა წარმოვიდგინოთ, რომ ჯარისკაცებსაც სანამ საქართველოს ტერიტორიაზე დატოვებენ, ჭირდებათ მომსახურება, ბაზა, ამისთვის ინფრასტრუქტურა უნდა შექმნას, რაც დღეობით არასაკმარისი არის. თითოეული კონტეინერის ტრანზიტი დაახლოებით $5000 ჯდება, თუმცა აქ მხოლოდ ეკონომიკური სარგებელი არ არის მთავარი. მკვლევარების აზრით, გადაზიდვები პირველ რიგში მნიშვნელოვანია საქართველოს უსაფრთხოების თვალსაზრისით.